დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მოლაზონია სურდოთარგმანი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. ეს არის ფრაზა, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით, ფრაზა, რომლითაც ჩვენ ყოველდღიურად თქვენს ოჯახებში მოვდივართ სტუმრად უკვე მრავალი წლის მანძილზე და ფრაზა, რომელიც ყველაზე კარგად გამოხატავს ჩვენი გადაცემის კონცეფციას. დიახ, ადამიანი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ყველა საზოგადოებაში და მისი სიცოცხლე არის ყველაზე მეტად გასაფრთხილებელი. თუმცა თანამედროვე საზოგადოებას ჩვენ ამის შესახებ არაერთხელ გვითხოვთ, აქვს ახალი ამოცანა, არა უბრალოდ სიცოცხლის შენარჩუნება და გახანგრძლივება, არამედ ადამიანების ცხოვრების ხარისხის უზრუნველყოფა. და თუ ჩვენ საუბრობთ ადამიანზე როგორც ერთმთლიან განუყოფელ ორგანიზმზე, სადაც ყველა ფუნქცია არის გადანაწილებული ორგანოებს შორის, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ერთმა ორგანომ ერთმა სისტემამ შეიძლება შეცვალოს მთელი ორგანიზმის მუშაობა. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთ-ერთ ასეთ ჯირკვალზე, რომელიც ერთი შეხედვით არც თუ ისე დიდია ორგანიზმის პარამეტრებთან და ზომებთან შედარებით, მაგრამ უზარმაზარ სამსახურს გვიწევს და რაც მთავარია, მასზე ბევრად არის დამოკიდებული ჩვენი ჯანმრთელობა. დღეს ჩვენ ფარისებრი ჯირკვალზე ვსაუბრობთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი თინა იორდანიშვილი. მოგზანდით თიკა. დილამშვიდობისა. დავბრძანდით და როგორც ყოველთვის ჩვენი შეხვედრების დროს ჩვენ საუბრობთ ძალიან საჭირო საკითხზე, მაგრამ ძალიან მარტივად, გასაგებად, თუმცა ჩვენ გვაქვს ასეთი პირობა გადაცემაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ლექსიკა არის გამარტივებული, სათქმელი მაინც ყოველთვის უნდა ბოლომდე ვთქვათ და დავიწყოთ ფარისებრი ჯირკვალით. მე როგორც წესი, როდესაც ფარისებრი ჯირკვლის პრობლემებზე ვსაუბრობთ, ვუბრუნდები ხოლმე საკითხს, რას აკეთებს ეს ჯირკვალი, რატომ გვჭირდება ასე ეს ჯირკვალი და რატომ არის მასზე დამოკიდებული ადამიანის ჯანმრთელობა. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. ფარისებრი ჯირკვალი მარი როგორც ახსენეთ, ნამდვილად მცირე ზომის არის, დაახლოებით 15-დან 25 გრამამდე მერყეობს მისი წონა და მოთავსებულია კისრის წინა ზედაპირზე კანქვეშ, ხმოვანი აპარატის წინ და მიუხედავად მისი წონისა და ზომისა, უდიდეს ფუნქციას ასრულებს ჩვენს ორგანიზმში. ეს როგორც ჩვენს მულაჟებზია, ვთქვათ, ნაჩვენები და როგორც აი აქაც ძალიან კარგად ჩანს. კი ბატონო, გააჩნია ორი წილი, მარჯვენა და მარცხენა, რომელიც ყოველთვის თანაბარი შეიძლება არ იყოს, თუმცა ჯამში დაახლოებით 20 გრამამდე მერყეობს მისი წონა. მისი ფუნქცია უამრავი ორგანოთ სისტემაზე ზემოქმედებით განისაზღვრება და არ არსებობს ორგანიზმში მიმდინარე არც ერთი ნივთიერებათა ცვლის მექანიზმი, რომელზეც ის გავლენას არ ახდენდეს. მისი ჩამოყალიბება ორსულობის პირველივე დღეებიდან იწყება ნაყოფში და დაახლოებით 12 კვირის ორსულობის ვადაზე ნაყოფს უკვე თავისი ფარისებრი ჯირკვალი გააჩნია და ის ახდენს გავლენას როგორც ნაყოფის მუცლად ყოფნის პერიოდში ორგანოთა ზრდა-განვითარებაზე, ნერვული სისტემის განვითარებაზე, ასევე დაბადებიდან ბავშვის ზრდაზე, ორგანოთა ჩამოყალიბებაზე, მომწიფებაზე, ნერვული სისტემის ფუნქციებზე და პრაქტიკულად ყველა ორგანიზმში მიმდინარე ნივთიერებათა ცვლაზე, მათ შორის ჩვენი ორგანიზმის ტემპერატურაზე, თერმოგენეზზე და მის გარეშე პრაქტიკულად სიცოცხლე შეუძლებელია. ასე რომ ორსულებში ამ ფუნქციის შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ეს პირველი ტრიმესტრი ორსულობის პირველი 12 კვირა ვიდრე ნაყოფს თავისი ფარისებრი ექნება, არ გაგვეპაროს ამ მისი ფუნქციის დაქვეითება და რაღაც ზიანი არ მივაყენოთ ნაყოფის განვითარებას და საქართველოში საბედნიეროდ ყველა ორსულს პრაქტიკულად სკრინინგულად უსაზღვრავენ ამ ფუნქციას. დაბადებიდან ეს ორგანო იზრდება, პიკს აღწევს დაახლოებით სქესობრივი მომწიფების პერიოდში, მერე არის რაღაც პლატოს პერიოდი, თუმცა ამ ორგანოს აქვს უნარი, რომ გაიზარდოს გარემო პირობებიდან გამომდინარე, თუ შეიქმნა მაგალითად იოდის დეფიციტი და ასაკში არც თუ ისე მნიშვნელოვნად ქვეითდება მისი ფუნქცია, თუმცა შედარებით მეტნაკლებად მაინც ამ ჰორმონზე მოთხოვნილება ასაკში იკლებს. მე ჩავერთვები, თქვენ ძალიან კარგად ახსენეთ, რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ნაყოფს ჯერ კიდევ ნაყოფს და მოგვიანებით ახალშობილს ეს ფუნქცია ჰქონდეს თავიდანვე ნორმალურად განვითარებული. ხაზი გავუსვით, რომ 12 კვირიდან მას თავისი ფარისებრი ჯირკვალი აქვს, რომელიც სიცოცხლის პირველივე წუთებიდანვე პრაქტიკულად აკონტროლებს ყველა ფუნქციას. უბრალოდ ჩართულია ყველა ფუნქციაში. მაგრამ ჩვენ რაზე დამოკიდებულებით ვაფასებთ ამ ფუნქციას? როგორ უნდა შევაფასოთ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია? ეს არის კონკრეტული კვლევები, ეს არის
მდგომარეობები, რომელიც კლინიკურად ვლინდება, თუ ყველაფერი ერთად უნდა გავითვალისწინოთ, როგორ უნდა აღვიქვათ. ფარისებრი ჯირკვალი კარგად მუშაობს, თავის საქმეს კარგად ასრულებს, ანუ ფუნქცია ნორმალურად არის გამოხატული, თუ ფუნქცია გაძლიერებულია ან დაქვეითებულია. აი რა პარამეტრებით ფასდება? ფარისებრი ჯირკვლის რაღაც ერთეული კომპონენტით შეფასება ნამდვილად არ ხდება სისტემური მიდგომით, პირველ რიგში ჩივილებით. გარეგნულად როგორ გამოიყურება ფარისებრი ჯირკვალის სტრუქტურა, როგორია, ხომ არ არის გადიდებული, დაპატარავებული, ან ხო არ წარმოიქმნება იქ კვანძები, ატიპური გამრავლება ხომ არ ხდება უჯრედების, ეს ჩანს ეკოსკოპიურად. ულტრასონოგრაფია აფასებს მხოლოდ გარეგნობას, ხოლო ფუნქციას აფასებს ლაბორატორიული კვლევები, სისხლის ჰორმონალური კვლევები, რომელიც აფასებს თუ რამდენია კონცენტრაცია თვითონ ფარისებრი ჯირკვლის მიერ გამომუშავებული ჰორმონისა, ეგრეთ წოდებული თიროქსინისა და მისი მარეგულირებელი ჰორმონის განსაზღვრა პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი და ისევე როგორც პრაქტიკულად ყველა ენდოკრინულ ორგანოს, მასაც აკონტროლებს ჩვენს თავის ტვინში მდებარე უპატარავესი, ასევე უდიდესი ფუნქციის მქონე ჯირკვალი ჰიპოფიზი, რომელიც გამოყოფს თირეოტროპულ ჰორმონს, ეგრეთ წოდებულ TSH, ხალხისთვის გასაგებ ენაზე შეიძლება ასე უფრო იცნობენ ამ ჰორმონს და ზუსტად ჰიპოფიზი არეგულირებს ფარისებრი ჯირკვლის მუშაობას. თავის ტვინი ხვდება ორგანიზმს ამა თუ იმ პირობებში, ამა თუ იმ ასაკში, ამა თუ იმ გარემოში, რა რაოდენობით სჭირდება ეს თიროქსინი და ასტიმულირებს ზუსტად იმდენი გამოყოს ფარისებრმა ჯირკვალმა, რამდენიც ჩვენს ორგანიზმს აქვს მოთხოვნილება. თუმცა ხშირად შეიძლება ეს ჯაჭვი დაირღვეს, ჩვენი ჯირკვალი იყოს დაავადებული ამა თუ იმ მიზეზის გამო და ვერ უპასუხოს ამ გაზრდილ სტიმულაციას. ამ შემთხვევაში კვლევა გრძელდება, რა მიზეზით დაქვეითდა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია და შესაძლოა საჭირო გახდეს ამ ჰორმონის ჩანაცვლებაც და მადლობა ღმერთს, რომ არსებობს ხელოვნურად შექმნილი ამ ჰორმონის ანალოგი, თიროქსინი, ლევოთიროქსინი, რომელსაც თუ არის ქრონიკული ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიები, პაციენტები პრაქტიკულად მთელი ცხოვრების მანძილზე საჭიროებენ ამ ჰორმონის ჩანაცვლებას. მოდით მე ვისარგებლებ შემთხვევით, ვიდრე მაყურებელს უპასუხებ, რაც ქალბატონმა თინამ ბრძანა, ვაჩვენოთ ხო, თავის ტვინი ცდილობს გაერკვეს რა ხდება ორგანიზმში და სისტემატურად შეახსენოს ფარისებრი ჯირკვალს, რამდენი უნდა გამოიმუშაოს ჰორმონი. ამას მარტივად ყვებით, ახლა რასაკვირველია, ცოტა განსხვავებულად შეიძლებოდა პროფესიულად. მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ტვინი გზავნის ამ სიგნალებს, მაგრამ ფარისებრი ჯირკვალი სათანადოდ ვერ რეაგირებს. აი ეს კავშირი როგორც კი დაირღვევა, აი ამ მდგომარეობაზე საუბრობდა ახლა ქალბატონი თინა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვაფასებთ გაიზარდა თუ არა ზომაში, შეიცვალა თუ არა სტრუქტურა და იმისაც რომ შევაფასოთ, როგორ აკეთებს თავის საქმეს, როგორც ქალბატონმა თიკამ ბრძანა, ყველაფერი ერთად უნდა გავითვალისწინოთ, რა ჩივილები აქვს, როგორია მაჩვენებლები იმ ლაბორატორიული მონაცემებისა, რომელზედაც შევჩერდით. ახლა ჩვენ უბრალოდ უნდა ვუპასუხოთ მაყურებელს და ლოგიკურად შევაჯამე ეს ნაწილი. დიახ, დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობის ქალბატონო მარი, მოგესალმებით თქვენს და თქვენს სტუმარს. ესეთი შეკითხვა მაქვს. 60 წლის ქალბატონზეა საუბარი, რომელსაც ეხოსკოპით დაუდგინდა, რომ ეს ჯირკვალი არის დაპატარავებული. დიახ. ლაბორატორიული კვლევის შედეგად ყველაფერი ნორმაშია. რადგანაც ხშირად აქვს ყელთან სპაზმები და აი ეს დაპატარავებული ხო არ შეუქმნის დისკომფორტს ყელის მიდამოში. აი ეს მაინტერესებს. მადლობა, საინტერესო შეკითხვისათვის. ძალიან კარგია, იმიტომ რომ ხშირად გონიათ, როცა გარეგნულად იცვლება ჯირკვალი, ან ოდნავ იზრდება, ან პატარავდება, ან კვანძი ჩდება, ეს შეიძლება იყოს ყველა ჩივილის მიზეზი. თუმცა თუ ფუნქციონალურად ფარისებრი ჯირკვალი მუშაობს, მიუხედავად იმისა, პატარა, გადიდებული არის თუ არა იქ კვანძი, არანაირი ჩივილის მიზეზი ეს არ შეიძლება იყოს. ნუ გარდა იმ გამონაკლისის შემთხვევისა, თუ ფარისებრი ჯირკვალი ძალიან გადიდდა, ხელი შეგუშალა ყლაპვაში, სუნთქვაში, ეს მოხრჩობის კომპრესიის შეგრძნებები გამოიწვია, მაგრამ დაპატარავებული ჯირკვალი რაც ამ ქალბატონმა ახსენა, ნამდვილად არ იქნება სპაზმების მიზეზი, ეს ალბათ უფრო რაღაც ემოციურ ფონზე ეს ბურთის გაჩხერვის შეგრძნებას უფრო გავს, უფრო ნევროლოგიურია. კი ბატონო. და თუ ფუნქციონალურად, ჰორმონულად, აქტიურად, კარგად მუშაობს ეს ჯირკვალი, არანაირი მკურნალობა მას არ დასჭირდება. და ეს სიმპტომი არ უნდა დაუკავშიროს. არ უნდა დაუკავშიროს ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობას და მე მინდა უბრალოდ თქვენი ფრაზა, რომელზედაც ლოგიკურად შეჩერდით, დავასრულოთ აზრობრივად.
თქვენ საუბრობდით ფარისებრი ჯირკვის ფუნქციაზე, რომელიც დაქვეითების შემთხვევაში ჩანაცვლებადია იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ადამიანმა ისწავლა ხელოვნურად იმ ჰორმონის შექმნა, რომელიც მას არასაკმარისად აქვს ორგანიზმში. თუმცა ჩვენ მაყურებელი სისტემატურად გვეკითხება, ეს არ არის პირველად დასმული კითხვა და ამ თემას ვუბრუნდებით ხოლმე იმისათვის, რომ სათანადო განმარტება მივცეთ. არის თუ არა ფუნქცია დამოკიდებული სეზონზე? იმიტომ რომ თქვენ ნაწილობრივ მიანიშნეთ, როდესაც ასაკი ახსენეთ, რომ ფარისებრი ჯირკვის ფუნქცია მკვეთრად არ იცვლება ასაკთან ერთად. მაგრამ არის თუ არა მაგალითად გენდერული ნიშნით განსხვავება? განსხვავებულად მუშაობს თუ არა ქალისა და მამაკაცის ფარისებრი ჯირკვალი და არის თუ არა სეზონური თავისებურება გასათვალისწინებელი? ნამდვილად არის ეს ყველაფერი გასათვალისწინებელი, ზოგადად ადამიანს როგორც ნებისმიერ სხვა ცოცხალ ორგანიზმს თავისი ბიოლოგიური რითმი და ბიოლოგიური საათი გააჩნია. არსებობს ასეთი დღიური რითმი, ეგრეთ წოდებული ცირკადული რითმი, ძილღვიძილის რეჟიმი, რომელიც დამოკიდებულია ჩვენს თვალში არსებულ რეცეპტორებზე, რომელიც აღიქვამს სინათლეს და გზავნის სიგნალს ჰიპოთალამუსისაკენ, სადაც გამუშავდება ძილის ჰორმონი და ორგანიზმი საღამოს საათებში უკვე მოდუნებისკენ, ძილისკენ მოსვენებისაკენ ემზადება და ასევე სხვა ჰიპოფიზის ჰორმონებსაც გააჩნია ეს ციკლური გამოყოფა. ნამდვილად დღე-ღამის მანძილზე მათი პულსური გამოყოფა მერყეობს. ისევე როგორც სეზონურობა ახდენს გავლენას ამ ჰორმონების აქტივობაზე და განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, სადაც ეს სეზონური ვარიაბელურობა, ტემპერატურის ცვალებადობა უფრო დიდია, არა მაგალითად ტროპიკულ და არქტიკულ ქვეყნებში, არამედ აი თუნდაც ჩვენი რეგიონისათვის დამახასიათებელ და ჩვენი სარტყლის ქვეყნებში ნამდვილად ახდენს გავლენას სეზონურობა ფარისებრი ჯირკვის ფუნქციაზე. იმიტომ რომ ჩვენ ვახსენეთ თუ გახსოვთ აი თერმოგენეზით თუნდაც ორგანიზმის მუდმივი ტემპერატურის შენარჩუნებაში, ამაშიც უდიდეს როლს თამაშობს ფარისებრი ჯირკვალი და ზაფხულში შეიძლება მისი აქტივობა უფრო ნაკლები იყოს გარემო ტემპერატურიდან გამომდინარე, ვიდრე ზამთარში. და ასეთი მიდგომაც არსებობს ზუსტად იმ პაციენტებში, ვინც მუდმივად იმყოფებიან ჩანაცვლებით თერაპიაზე, რომ თითქოს სეზონურად ზეპირად უცვლიდან ადრე დოზას და ზაფხულში უმცირებდნენ, ზამთარში უზრდიდნენ. ეს გამართლებულია ასეთი არ გაამართლა, იმიტომ რომ ესეც ძალიან ინდივიდუალურია, ესეც დამოკიდებულია ისევ ასაკზე, წონაზე, სხვათა შორის გენდერობა ახსენეთ თქვენ და არის რაღაც კვლევები, რომელიც საჩვენებს, რომ ქალბატონებში ფარისებრი ჯირკვალი უფრო აქტიურად და უფრო დატვირთულა და ოდნავ უფრო მეტ ჰორმონს გამოყოფს ვიდრე მამაკაცებში და თვითონ დაავადებებიც ქალებში ბევრად უფრო ხშირია მამაკაცებთან შედარებით ფარისებრი ჯირკვლის და დედის ხაზით რატომღაც უფრო მეტად გადაეცემა ქალებში, ქალბატონებში და ამიტომ ზეპირად არ ურჩევდი პაციენტებს დოზის ცვალებადობას, იმიტომ რომ თუნდაც წონა შეიძლება ზაფხულში ადამიანმა მოიმატა და ეს თიროქსინი უფრო დიდი დოზით ჭირდება ზაფხულში, ვიდრე ზამთარში. ყველა ვარიანტში ყველაზე ობიექტური მაჩვენებელი ჩვენ სწორად ვიღებთ თუ არა დოზას, ისევ ლაბორატორიული კვლევებია, ზუსტად ამ ჰორმონების თირეოტროპული, ეგრეთ წოდებული TSH-ისა და თავისუფალი თიროქსინის კონტროლით ჩვენ ხვდებით, რამდენად ადეკვატურად ჩანაცვლებულია პაციენტი, იღებს თუ არა იმ დოზით ამ ჰორმონს, რაც მისი ორგანიზმის მოთხოვნაა და სჭირდება და თუ არა მხოლოდ ამ ჰორმონალური კვლევის საფუძველზე ხდება დოზის ცვალებადობა და რაც შეეხება ამ ჰორმონზე მოთხოვნილება ძალიან იზრდება ორსულებში, პრაქტიკულად 1-2-რად. და ამ თემას ხშირად დოზა უფრო მეტი გვჭირდება, ხოლმე პრაქტიკულად გაორმაგება გვჭირდება. რაც შეეხება ხანდაზმულ პაციენტებში, ან კიდევ ყურადღება უნდა მივაქციოთ გარკვეულ თანხლებ დაავადებებს, თუ პაციენტს გულის თანხლები დაავადებები აქვს, ქრონიკული, როგორც არის გულის უკმარისობა, არითმია, აქ დოზის შერჩევა კიდევ უფრო დიდი სიფრთხილით უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ ზედმეტმა დოზამ შეიძლება გულის უფრო მეტი დატვირთვა გამოიწვიოს და ხელი შეუწყოს იმ დაავადების გართულებს, რაც ისედაც თან ახლდა ამ პაციენტს. ასევე თუნდაც აი ასაკოვანო პაციენტებში ძვლის პრობლემებით, ოსტეოპოროზის დროს ზედმეტმა დოზამ კიდევ უფრო შეიძლება გამოფიტოს ძვალი და ოროს შეუწყოს ხელი. ჩვენ რეალურად მოგვიწევს დოზებთან დაკავშირებით უბრალოდ ფუნქციის დასაბალანსებლად, შეცვლილი ფუნქციის დასაბალანსებლად, როგორი ნაბიჯები უნდა გადავწყვეტ ამ თემას დაუბრუნდებით და კიდევ რამ შეიძლება იქონიოს გავლენა ფუნქციაზე. მოგვიანებით უბრალოდ ახლა მოკლედ რა არის ეთერში და შემდეგ გავაგრძელებთ. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე.
დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჩვენ დავბრუნდით კვების ზონაში და დავბრუნდით შუქნიშნის პრინციპით, როგორც ყოველთვის არის ხოლმე ჩვენი რეკომენდაციები. დღეს მე სიამოვნებით ვიწყებ მწვანე ზონიდან. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ აქ დღეს ვცდილობთ წარმოდგენილი პროდუქტებით რამდენიმე კურდღელი ერთად დავიჭიროთ. არარეალისტურია, რა თქმა უნდა, ეს გამოთქმა ჩვენი წინაპრების მიერ დამკვიდრებული ესეთი ხატოვანი შესაძლოა პრაქტიკაში ძნელად განსახორციელებელი იყოს, მაგრამ შესაძლებელია გარწმუნებთ, როდესაც ჩვენ ვიცით, რა პროდუქტს ვირჩევთ და რატომ ვირჩევთ. ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ორი ძალიან კარგად ნაცნობი ელემენტი, რომელზედაც ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე. აქ ბევრი ელემენტია, სხვაც არის გასათვალისწინებელი, მაგრამ მე გამოვყოფდი იოდს და სელენს. დღეს რატომ გამოვყოფ სწორედ სელენს, იმიტომ რომ ჩვენ სელენზე გვისაუბრია არაერთხელ, გვითქვამს როგორი ძლიერი ანტიოქსიდანტური ეფექტი შეიძლება იყოს მისი იზოლირებული გამოყენებისას, მისი გამოყენებისას E-ვიტამინთან კომბინაციაში, მაგრამ დღევანდელი ჩემი საუბარი კიდევ ერთი შეხსენებაა იმისა, რომ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის განხორციელებისათვის მე ხა დეტალურად არ მოვყვები, რას აკეთებს ეს ამ შემთხვევაში სელენის დამსახურებით ეგრეთ წოდებული სელენოპროტეინები, ანუ სელენთან მიბმული ცილები, მაგრამ ფარისებრი ჯირკვალზე რომ ახდენს გავლენას თიკა, უნდა ვთქვათ, რომ ნამდვილად ასეა. თუმცა პროდუქტები, რომელიც ჩვენ შეიძლება სელენით მდიდარი მოვიხმაროთ, სამკურნალო დოზას სელენისა არ გვაძლევს. ის არის პროფილაქტიკური გამოყენებისთვის იმისათვის, რომ ადამიანის ორგანიზმი იყოს საკმარისად მომარაგებული. სელენთან დაკავშირებით არის რამდენიმე კლასიფიკაცია აი ამ პროდუქტების, რომელიც მსოფლიოში გამოიყენება. მე რამდენიმე პროდუქტს დავასახელებ. ცხოველური წარმოშობის პროდუქტები, დავყოფ ასე, ხო? ცხოველური წარმოშობის პროდუქტებიდან საყურადღებოა ხორცი, სხვადასხვა სახეობის, ფრინველის ხორცი, თევზი, ასევე სხვადასხვა სახეობის, კვერცხი, რძის ნაწარმი, განსაკუთრებით მაგალითად ხაჭო, გაცილებით მეტ პროდუქტს შეიცავს ამ შემთხვევაში, ვიდრე სხვა დანარჩენი ნაწარმი. თუმცა მე ვისარგებლებდი შემთხვევით და მაინც გაგახსენებდით ფერმენტირებული რძის პროდუქტის გამოყენების აუცილებლობას, ამ შემთხვევაში მაწონი, რომელიც მიკრობიომის მოწესრიგები ძალიან კეთილსამსახურს უწევს ერთი მხრივ ფარისებრი ჯირკვალს, განსაკუთრებით იქ, სადაც აუტოიმუნური პროცესების რისკია, ანთებითი პროცესების რისკია და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ, მასში შემცველობა არის მაღალი სხვადასხვა სახის ვიტამინების, მიკროელემენტების და რაც მთავარია, უნივერსალური ცილის, რომელიც ძალიან ადვილად შეწოვადია ცოცხალ მიკროორგანიზმებზე, რომ აღარაფერი თქვა. ასევე მცენარეული წარმოშობის პროდუქტები. მე გამოვყოფდი საგანგებოდ სხვადასხვა სახის მარცვლეულს და ბურღულეულს. ამ შემთხვევაში ჩვენ შვია გვაქვს, მაგრამ უხეშად დაფრქვილი ხორბლისგან მომზადებული პროდუქტები უნდა განვიხილოთ ამ ჯგუფში. არაჩვეულებრივი მცენარეული ცილის წყარო, ეს არის თხილი, ნიგოზი, სხვადასხვა სახის თესლი, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მზესუმზირის და გოგრის თესლი, პარკოსნების ზოგიერთ სახეობაში, აგრეთვე ისეთ პროდუქტებში, როგორიც გახლავთ ნიორი, ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი წყარო სელენის გახლავთ ნიორი, მწვანე ფოთლოვანი მცენარეები, ბროკოლი, სხვადასხვა სახეობის კომპოსტო. რაც შეეხება ხილის სახეობებიდან, ითვლება, რომ ქლიავი და მისი გამომშრალი ვერსიები შეიძლება იყოს ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი წყარო. მოდით ახლა შევხედოთ, ამავე პროდუქტებში არის თუ არა იოდი. თევზში მაგალითად არის იოდი. რასაკვირველია ზღვის პროდუქტებში ყველაზე დიდი რაოდენობით, მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ცხოველური წარმოშობის ძალიან ბევრ პროდუქტში ასევე არის იოდი.
იმდენი არა როგორც თევში და სხვადასხვა სახის მცენარეულ პროდუქტში განსაკუთრებით გამოყოფდი ციტრუსებს, რომელიც ზღვის სანაპიროსთან ახლოს იზრდება. დადგენილია, რომ მათში ყველაზე მაღალია, სწორედ ზღვის სანაპიროზე გაზრდილ ციტრუსებში ყველაზე მაღალია იოდის შემცველობა. მე მცენარეულ პროდუქტებს შორის გულისხმობ. და ჩვენ აქ გვაქვს მარილი, რომელიც სახელმწიფოში არის ჩვენთან იოდიზირებული კანონმდებლობის შესაბამისად. შეგერთვებით. აუცილებლად ახლა მე უნდა დამესვათ თქვენთვის კითხვა. ერთი საკითხია, როდესაც ჩვენ ვამდიდრებთ იოდით, ვთქვათ, მარილს და ჩვენ გვჭირდებოდა წლების მანძილზე ამ საკითხზე ყურადღების გამახვილება. ჩვენ ბუნებრივად იოდ დეფიციტური რეგიონი ვართ. როგორია სურათი ახლა და რამდენად საჭიროა ყველა ადამიანმა დალიოს იოდი. ძალიან ხშირად არის ხოლმე ასეთი კითხვა, რატომ არ შეიძლება ყველამ პროფილაქტიკურად დავლიოთ იოდი, ან უნდა დავლიოთ თუ არა იოდი. გეთანხმებით, რომ ადრე ითვლებოდა საქართველოს იოდდეფიციტურ რეგიონად და საკმაოდ ხშირი იყო ეს ენდემური პრობლემები, ფარისებრი ჯირკვლის დიფუზური გადიდება, თუმცა დღესდღეობით ეს არსებობს უნიკალური პროგრამა, არც ერთი მარილი აღარ შემოდის საქართველოში და ბაზარზე არსებული ყველა მარილი გამდიდრებულია იოდით და აღარ ითვლება ჩვენი ქვეყანა იოდდეფიციტურ ზონად. ასე რომ პროფილაქტიკურად იოდის მიღება არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ კი ნამდვილად ეს მიკროელემენტი ჩვენს ორგანიზმში არ არსებობს და მხოლოდ საკვებით ღებულობ და ის არის ზუსტად ეს მიკროელემენტი, რომლისგანაც ფარისებრი ჯირკვალი ორგანიფიცირებას ახდენს ცილასთან მიერთებით და გამოყოფს ამ ჰორმონს, თუმცა ზედმეტმა დოზამ იოდისამ შეიძლება პირიქით გააქტიუროს ჩვენი ფარისებრი ჯირკვალი, ან მასში არსებული კვანძები და გამოიწვიოს ტოქსიკოზი, ეგრეთ წოდებული, ანუ ჭარბი რაოდენობით ამ ჰორმონის გამოყოფა, რომელიც შეიძლება საზიანო იყოს ჩვენი ორგანიზმისათვის. ამიტომ ესე რომ ყველა მივიღოთ იოდი, ნამდვილად არ არის რეკომენდებული. ერთადერთი ის ადამიანები, ვინც საკვებით ვერ ახერხებს მიღებას, ან საერთოდ აკრძალული აქვს მარილის მოხმარება, ასეთ ადამიანებში შეიძლება კიდე განვიხილოთ ასეთ პაციენტებში. ან ორსულებში, როგორც გითხარით, ვიდრე თვითონ საკუთარ ფარისებრი ჯირკვალის გამოუმუშავდება ნაყოფს და ორსულობის პერიოდში დატვირთვა ამ ჯირკვალზე დიდია, რომ არ შეექმნას პრობლემა ჩვენს ჯირკვალს ამ ჰორმონის გამომუშავებისა, ამ შემთხვევაში ვიყენებთ ხოლმე დანამატის სახით იოდის პრეპარატს. ისე რომ ყველა მიიღოს ეს პრეპარატი, ამის საჭიროება ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ აღარ არის ამ მიკროელემენტის დეფიციტი ჩვენს ქვეყანაში ნამდვილად. როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ფუნქციის ცვლილებაზე, ჩვენ ვახსენეთ ფუნქციის დაქვეითება, მაგრამ ჩვენ ფუნქციის მომატებასაც უნდა შევეხოთ. ახლა მოკლე ვიქტორინა იქნება ჩვენი ვიდეო რჩევები იმისათვის, რომ დღევანდელი თემის ზოგიერთი საინტერესო საკითხი შეჯამებულად მოისმინოს ჩვენმა მაყურებელმა და ჩვენ ინტერაქციის ზონაში გავაგრძელებთ. საქართველოს იოდ დეფიციტის ზონა. რაც იმას ნიშნავს, რომ ნიადაგი და წყალი ღარიბია იოდით. იოდ დეფიციტური დაავადებების საყოველთაო პროფილაქტიკისათვის გამოიყენეთ მხოლოდ იოდით გამდიდრებული მარილი. იოდიზირებული მარილის ფხვნილი შეინახეთ ბნელ და მშრალ ადგილას. მარილის შესანახად შეარჩიეთ დაბურული მინის ან თიხის თავდახურული ჭურჭელი. იოდიზირებული მარილი გამოიყენეთ თერმული დამუშავების შემდეგ, ანუ ჩაამატეთ მზაკერცში. იოდის არასაკმარისი მოხმარების სავარაუდო შედეგია: ბავშვის გონებრივი ჩამორჩენა, ფიზიკური განვითარების შეფერხება, ჭიყვი ანუ ფარისებრი ჯირკვლის გადიდება, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა, შვილოსნობის და ორსულობის პრობლემები. იოდ დეფიციტური დაავადებების დიაგნოსტიკა და მკურნალობა აუცილებელია. გახსოვდეთ, ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების ნაკლებობა სიცოცხლის პირველ 2-3 წელს ნერვული სისტემის შეუქცევად დაზიანებას იწვევს. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. აგრძელებთ ჩვენ ინტერაქციის ზონაში და როგორც მაყურებელს დავპირდით გაძლიერებულ ფუნქციაზეც უნდა ვთქვათ. ამ შემთხვევაში როდესაც მკურნალობაზე ვამბობდით, როდესაც დოზის ცვლილებაზე ვამბობდით, რა უნდა გაითვალისწინოს მაყურებელმა? იგი ჩვენ შევეხეთ ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითებას, ეგრეთ წოდებულ ჰიპოთირეოს, როდესაც ფარისებრი ჯირკვალი ვერ გამოყოფს იმოდენობით ჰორმონს, რაც ჩვენს ორგანიზმს აქვს მოთხოვნილება და ამ შემთხვევაში ხშირად საჭირო ხდება ამ ჰორმონის ჩანაცვლება. თუმცა არსებობს ისეთი დაავადებები, როდესაც არასწორად ფარისებრი ჯირკვალი ზედმეტად იწყებს გააქტიურებას და იმაზე დიდი რაოდენობით გამოიმუშავებს ამ ნივთიერებას, ვიდრე ჩვენ გვჭირდება
იზრდება და ესეც როგორც ვახსენეთ საზიანოა ჩვენი ორგანიზმისთვის. ასეთ მდგომარეობას ჰიპერთირეოს, ანუ ეგრეთ წოდებულ ტოქსიურ ჭიხვს უწოდებთ, რომლის ხშირი მიზეზი შეიძლება იყოს უბრალოდ დიფუზური ტოქსიური ჭიხვი, ესეთ ეგრეთ წოდებული აუტოიმუნური დაავადება, გრეივსის დაავადება, რომლის დროსაც იმუნური სისტემა არასწორად დიფუზურად არის გადიდებული, ხო? დიფუზურად შეიძლება იყოს გადიდებული, შეიძლება. კი ბატონო, აი ეს მდგომარეობა, როდესაც ფარისებრი ჯირკვალი მოცულობაში იზრდება და გამოიმუშავებს იმაზე მეტი ოდენობით ჰორმონს, ვიდრე ეს არის საჭირო. ამის მიზეზი ხშირად არის ხოლმე ჩვენი იმუნური სისტემის შეცდომა, არასწორად გამომუშავებული ანტისხეულები. მოგეხსენებათ, რომ იმუნური სისტემა წესით უნდა ებრძოდეს უცხო ორგანიზმს, რომელიც მოხვდება ჩვენს ორგანიზმში, რათა გაანადგუროს და დაგვიცვას სხვადასხვა ინფექციებისგან, ვირუსებისგან, ბაქტერიებისგან, მაგრამ სამწუხაროდ ხდება რაღაც შეცდომის გაპარვა, როდესაც ანტისხეულები გამომუშავდება საკუთარი ჯირკვლის, საკუთარი ქსოვილის მიმართ, ავტოაგრესიას ავლენს ჩვენი იმუნური სისტემა და აზიანებს ჩვენივე ფარისებრ ჯირკვალს. ააქტიურებს მას და აიძულებს, რომ უფრო მეტი გამოყოს ეს ჰორმონი. ნუ ამ შემთხვევაში მკურნალობა განსხვავებულია, პირიქით უნდა დავბლოკოთ ამ ჯირკვლის აქტივობა, ან შეიძლება იყოს ჩარევა რადიკალური გახდეს საჭირო, თუ მკურნალობას ვერ დაექვემდებარება, არსებობს რადიოაქტიური იოდით მკურნალობა, არსებობს ქირურგიული ჩარევა, ნუ ეს პაციენტთან შეთანხმებით და სხვადასხვა რისკების გათვალისწინებით, რაც შეიძლება თან ახლდეს ამ რადიკალურ მიდგომებს. მოდით მე თან კითხვებს დავსვამ, მაყურებელი რომ არ გავანაწყენოთ. 60 წლის ქალბატონი გვწერს, რომელსაც ფარისებრ ჯირკვალზე ოპერაცია ჩატარებული აქვს მრავალი წლის მანძილზე. შესაბამისად, წლების მანძილზე იმისათვის, რომ ორგანიზმი არ დაზარალებულიყო, არის ჩანაცვლები თერაპიაზე, ანუ მზასახით იღებს ჰორმონულ პრეპარატს და ახლა უჩივის გულის ფრიალს და თითქოს თრთოლვის შეგრძნებას. რა შეიძლება ეს უკავშირდებოდეს, რამდენად შეიძლება ეს იყოს პირდაპირ კავშირში ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობასთან. პირველ რიგში საინტერესოა რა მიზეზით ჩატარდა ოპერაცია, თუ ეს იყოს სიმსივნური კვანძი, ამ შემთხვევაში თავდაპირველად რამოდენიმე თვე უპირატესობა ენიჭება სუპრესიულ თერაპიას, ეგრეთ წოდებულ დამთრგუნველ თერაპიას, როდესაც დიდი დოზით ვნიშნავ თიროქსინს და ეს ნამდვილად შეიძლება გახდეს გულის ფრიალის მიზეზი. თუმცა რამოდენიმე თვის შემდეგ ხდება გადახედვა, პაციენტების რისკის შეფასება და აღარ არის საჭიროს დამთრგუნველი თერაპია და პაციენტი გადაგვყავს სტანდარტულ ჩანაცვლებით მკურნალობაზე. თუ ეს პაციენტი იმყოფება სტანდარტულ ჩანაცვლებით მკურნალობაზე, აუცილებლად ისევ ხელახლა უნდა შეფასდეს მისი ჰორმონალური ფონი, შეიძლება მართლა იღებს ოდნავ უფრო ჭარბი დოზით, ვიდრე ეს მას ესაჭიროება და შეიძლება ნამდვილად იყოს ეს მისი გულის ფრიალის მიზეზი და უბრალოდ შესამცირებელი იყოს დოზა და ეს ჩივილი მოეხსნას, იმიტომ რომ ამ ჰორმონის ერთ-ერთი გავლენა გულის რიტმზე ნამდვილად დადასტურებულია და ტაკიკარდიის მიზეზი ნამდვილად შეიძლება იყოს. და ვიტოვებთ შესაძლებლობასაც, რომ დიდი ალბათობით თუ იქ მოწესრიგებულია ჰორმონული ფონი და დოზა არის ოპტიმალური, მაშინ აუცილებლად გაიარეთ კონსულტაცია კარდიოლოგთან. აქ მიზეზი შეიძლება იყოს საკუთრივ გულთან დაკავშირებული, არ დაკავშირებული გულთან, ანუ გულის გარეთ პრობლემები განპირობებული, მათ შორის გულის ფრიალის მიზეზი შეიძლება გახდეს მაგალითად ანემიაც კი, ასე რომ აუცილებლად საჭიროა ასეთ დროს კალიუმის ნაკლებობა, მაგნიუმის ნაკლებობა და ასე შემდეგ, ბევრი ფაქტორი. კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც უკავშირდება, თქვენ ახსენეთ რამდენჯერმე ორსულებთან დაკავშირებული სიფრთხილე, განსაკუთრებით პირველი ტრიმესტრი, ანუ პირველი 3 თვე, 12 კვირა, რამდენჯერმე გაუწევთ ამას ხაზი? ხდება ორგანოგენეზი და ნერვული სისტემის ჩამოყალიბება, რომ არ მოხდეს გონებრივი ჩამორჩენილობა და ზრდაში შეფერხება ნაყოფი, ეს ზუსტად ამ პერიოდს აქვს. ამ თემატიკიდან არის შეკითხვა, ქალბატონი, რომელიც მეხუთე ბავშვზეა ორსულად, გვწერს, ძალიან გამიხარდა, რა თქმა უნდა, ყოველთვის მიხარია, როდესაც საქართველოში მრავალშვილიან ოჯახზე ვსაუბრობთ. მოკლედ ამ ქალბატონს აქვს ასეთი მდგომარეობა 9 წლის განმავლობაში, თურმე იღებდა ჰორმონს, მე ვერ დავასახელებ, რასაკვირველია პრეპარატის სახელწოდებას და სულ 10 დღეა რაც შეწყვიტა, შეიტყო რომ არის ორსულად. ეს იყო ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონი ალბათ, ხო? საუბრობთ ლევოთიროქსინი. კი ბატონო, არაფრით შეწყვეტა კი რა პირიქით ორსულობის პერიოდში. გარეშე გამოვარდნები, ანუ ექსტრასისტოლები, ანუ გამოვარდნები აქვს. ორსულობის პერიოდში, როგორც ვახსენეთ, ამ ჰორმონზე მოთხოვნება ერთიორად იზრდება და არათუ უნდა შეწყვიტა პირიქით დოზა სავარაუდოდ გასაორმაგებელიც კი შეიძლება იყოს, თუმცა არ გამოურიცხავ იმასაც, რომ უნდა ჩაგერთოთ ჩვენი რეკომენდაციით ასე არ გააკეთოთ. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ გამოურიცხავ იმასაც, რომ შეიძლება ერთი დაავადება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება შეიცვალოს საპირისპირო დაავადება, შეიძლება სახეზე თირეოტოქსიკოზი და შეიძლება ეს პაციენტი სწორადაც კი მოიქცა. ასე რომ თუ არ შეფასდა ჰორმონალური ფონი, ესე ზეპირად რეკომენდაციის მიცემა
ძალიან რთული იქნება, თუმცა თუ წლები გრძელდებოდა ჰიპოთირეოზი, ალბათ თიროქსინი ისევ საჭირო გახდება მომატებული დოზით და შეწყვეტა ნამდვილად არ მგონია, რომ სწორი გადაწყვეტილება იყოს. ასეთივე თემის ამავე თემას ეხება კითხვა, როდესაც არ ქონდა ქალბატონს ფარისებრივ ჯირკვალთან დაკავშირებული პრობლემები ორსულობამდე, მაგრამ რამდენად შესაძლებელია გვეკითხება, რომ ეს პრობლემები პირველად გაჩნდეს სწორედ ორსულობის პერიოდში. ძალიან ხშირია, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს პატარა ფარისებრი ჯირკვალი, რომელიც მისი ორგანიზმის მოთხოვნილებას აკმაყოფილებს, მაგრამ ორსულობის პერიოდში ვერ გაუძლოს ამ დატვირთულ მოთხოვნას, ვერ გამოიმუშაოს იმოდენობით ჰორმონი და საჭირო გახდეს ჩანაცვლებითი თერაპია. თუმცა ასეთ შემთხვევაში თუ არ არის რაღაც თანხლები, აუტოიმუნური პათოლოგია ფარისებრი ჯირკვის ორსულობის შემდგომ ისევ აღიდგენს ფარისებრი ჯირკვალი თავის პირვანდელ ჯანმრთელ მდგომარეობას და მშობიარობის შემდგომ აღარ ხდება ხოლმე საჭირო ხსნით ამ პრეპარატს და ჩვეულებრივ ფუნქციონირებას აგრძელებს ფარისებრი ჯირკვალი. მხოლოდ ორსულთა ჰიპოთირეოზის დროს მხოლოდ ორსულობაში ხდება ჩანაცვლება საჭირო. ძალიან უცნაური საკითხია, თუმცა ეს კითხვა უნდა დავსვა, იმიტომ რომ არაერთმა ქალბატონმა მკითხა ამის შესახებ. ვარაუდით იმის გამო, რომ წონას ვერ იმორჩილებს, თავისი პრობლემა დაუკავშირა ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითებას, ჰიპოთირეოზს. უნდა ვაღიაროთ, რომ ეს ხშირად შეიძლება იყოს ასეთ თანხwebdriverში, რომ ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის შენელებამ შეიძლება ადამიანის ნივთიერება ცოცხლის სიჩქარით შეანელოს და შესაბამისად გაჭირდეს წონაში კლება. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ გამოკვლეული არ აქვთ, აღძრული ეჭვი, რომ შეიძლება იმიტომ გაჯიუდოთ და წონა, რომ ფარისებრი ჯირკვის ბრალია, თვითნებურად იღებენ ფარისებრი ჯირკვის ძალიან არასწორი მიდგომა. გასაძლიერებლად პრეპარატებს. მე სამწუხაროდ უნდა ვთქვა ახალგაზრდა გოგონების იმ ჯგუფის სახელით, რომელმაც მე ეს კითხვა დამისვა და იმედია ყურადღებით ისმენენ ასეთი შემთხვევები, რომ მხოლოდ წონაში მოსაკლებად ფუნქციის გაუკონტროლებლად თავადღებულობენ ამ ჰორმონს და ნამდვილად იწვევენ ხელოვნურ ტოქსიკოს და წონაში კლებას, მაგრამ ეს ძალიან საზიანოა მათი ორგანიზმისთვის და არაფრით არ შეიძლება ასეთი რამ. და კიდე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, პაციენტები, ვინც იმყოფება ჩანაცვლებით თერაპიაზე, რატომაც გონიათ, რომ ვინაიდან ეს არის ჰორმონი ასუქებს. არავითარ შემთხვევაში პირიქით, როგორც ვახსენეთ, ეს არის აქტიური ჰორმონი, რომელიც აჩქარებს მეტაბოლიზმს, ნივთიერებათა ცვლას და პირიქით ხელს უწყობს იმას, რომ წონაში არ მოვიმატოთ და აქტიურად მიდიოდეს ეს სილების, ცხიმების დაშლა ჩვენს ორგანიზმში და მათ შორის დიდ გავლენას ახდენს ქოლესტერინის ცვლაზე. ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითების დროს ჩვენ სისხლში ქოლესტერინის დონე იმატებს და ესეც ძალიან ყურადღება მისაქცევია განსაკუთრებით კარდიული პათოლოგიის მქონე პაციენტებში. ასე რომ ზეპირად ამ ჰორმონის დალევა ნამდვილად ტოქსიკოზს იწვევს და საზიანოა ჩვენი ორგანიზმისთვის. ორი კითხვა უნდა მოვასწროთ. ერთი ეხება დაპატარავებულ ფარისებურ ჯირკვალს. უпростоრად ამ შემთხვევაში კითხვიდან გამომდინარე, მე მაყურებლის კითხვიდან გამომდინარე, უფრო სწორი იქნებოდა გვეთქვა პატარა ზომის ფარისებრი ჯირკვალი. რამდენად შესაძლებელია ოჯახში რამდენიმე წევრს თაობიდან თაობაში ჰქონდეს და ხომ არ არის ამისთვის წინასწარ განწყობა, როდესაც ფარისებრი ჯირკვალი პატარაა და ასე იბადება ადამიანი. კი, ზოგადად გენეტიკა ნებისმიერ დაავადებაში უდიდეს როლს თამაშობს დამეთანხმებით და პატარა ჯირკვალიც ესეც პირობითი ნათქვამია. შესაძლოა ეს პატარა ჯირკვალი კიდევ უფრო აქტიურად და კარგად მუშაობდეს, ვიდრე ვიღაცის დიდია ნორმალური ზომის ფარისებრი ჯირკვალი. ესე რომ მხოლოდ გარეგნობით ვერ შევაფასებთ მის ფუნქციას, აქაც საჭიროა აუცილებლად ჰორმონალური კვლევა, თუ პატარა ჯირკვალი მუშაობს, არაფერს მას არ ვერჩით და არანაირი ჩივილის მიზეზი ის არ შეიძლება იყოს და შესაძლოა სხვადასხვა აუტოიმუნური დაავადებების დროს განიცადოს ატროფია ფარისებრი ჯირკვალმა და მოცულობაში შემცირდეს ჰიპოტროფია, აპლაზიაც კი. თუმცა ისევ ეს მდგომარეობა ჯობია, ვიდრე ჰიპერტროფია და გადიდება, იმიტომ რომ გადიდებული ჯირკვალი, როგორც ვახსენეთ, შეიძლება დააწვეს საყლაპავს, ტრაქეას და მექანიკური ზეწოლა გამოიწვევს. პატარა ფარისებრი ჯირკვალს თუ ის თავის ფუნქციას ასრულებს, არაფერს არ ვერჩით და არ ვთხოვთ. კიდევ ერთი კითხვა, დედა გვეკითხება თავის მეზღვაურ შვილთან დაკავშირებით. მას ახალგაზრდა ასაკში დაიწყო თმის ცვენა, რაც ფარისებრი ჯირკვის ფუნქციას დაუკავშირდა და იოდს აძლევენ, იოდს იღებს დამატებით. მე როგორც გავიგე კითხვიდან. შესაბამისად, მეტი ინფორმაცია არ მაქვს სამწუხაროდ. რამდენად სწორია, ხო? ბევრი კითხვა გამიჩნდა პირადად მე. ჯერ ეს ერთი მეზღვაურია. მეზღვაური, აი ზუსტად ამიტომ. არ მგონია, რომ იოდის დეფიციტი ჰქონდეს.
თუმცა, რა ვიცი, არის იშვიათი გამონაკლისი, შეიძლება იყოს იოდეფიციტური მდგომარეობა, ვერ ახდენდეს ორგანიფიცირებას ფარისებრი ჯირკვალი და ვერ გამოყოფდებს ამ ჰორმონს. ამ შემთხვევაში ისევ ჰორმონალური ფონი გვეტყვის ამას. მისვენა რამდენად შეიძლება იყოს შესაძლოა იყოს ფარისებრი ჯირკვალთან კავშირში, როგორც ჰიპოთირეოზი, ეგრეთ წოდებული ფუნქციის დაქვეითება, ასევე ჰიპერთირეოზი, ტოქსიური ჭიყვი შეიძლება იყოს გამომწვევი თმის ცვენისა ნამდვილად, თუმცა არა მარტო ეს, უამრავი სხვა მიზეზი არსებობს, იქ დაკავშირებული კალციუმის, დ-ვიტამინის ცვლასთან და ზოგადად სხვა დერმატოლოგიური პრობლემები, თუნდაც ალოპეცია, აუტოიმუნური დაავადებები, რომელიც ხშირი მიზეზია ხოლმე. თუმცა ერთ-ერთი მიზეზი ნამდვილად შეიძლება იყოს ფარისებრი ჯირკვის პათოლოგია. მე არ ვიცი რამდენად ვასწრებ კიდევ და დამატებით კითხვებს ვასწრებ. როდესაც ონკოლოგიური პრობლემა აქვს ადამიანს, ოღონდ არ არის დაკავშირებული ეს ფარისებრი ჯირკვალთან და სწორედ ონკოლოგიური დაავადების ფონზე პირველად შეიცვალა ფარისებრმა ჯირკვალმა ფუნქცია. ეს რამდენად ლოგიკურია და ჭირდება თუ არა ამას განსხვავებული მართვა. შეიძლება უბრალოდ იყოს, არ იყოს კავშირში და უბრალოდ თანხვედრა იყოს, შესაძლოა რაღაც მედიკამენტებით იყოს გამოწვეული. არსებობს რიგი მედიკამენტები, ვთქვათ, ლითიუმის შემცველი, იოდის ჭარბიდოზით შემცველი, რომელიც ნამდვილად გავლენას ახდენს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციაზე და შესაძლოა რაღაც პრობლემის კურნალობამ გამოიწვიოს ფარისებრი ჯირკვლის დაზიანება. შესაძლოა აიხსნებოდეს გარკვეული მედიკამენტების მიღებით, თუმცა შესაძლოა მართლა თანხვედრა მოხდა დროში და ნამდვილად არ იყოს კავშირში სხვა ონკოპათოლოგიასთან. ეს კითხვა ვფიქრობ არის თქვენი ინფორმაციის ერთგვარი გაგრძელება, რომელზედაც თქვენი საუბრეთ, აი სინათლის, ცირკადული რიტმები, სინათლის ინფორმაცია, მხედველობის ანალიზატორი და ასე შემდეგ. თუმცა მაყურებლის კითხვა უკავშირდება ფარისებრი ჯირკვალს და ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის ცვლილებამ შეიძლება თუ არა ძილის დარღვევა გამოიწვიოს. შესაძლოა განსაკუთრებით ძილიანობას იწვევს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება ჰიპოთირეოზი, იმიტომ რომ ამ დროს ყველაფერი შენელებულია, მოდუნებულია ორგანიზმი, ცოტა დეპრესიულია და დღის მანძილზე აი თითქოს ახლად გამოღვიძებულ ადამიანს გონია რომ არც კი ეძინა. ამ შემთხვევაში ირღვევა ძილღუძილის რეჟიმი და ტოქსიკოზის დროს პირიქით ემოციურობა, ოფლიანობა, ეს ტაქიკარდია, გულისფრიალი აგზნებულობა პირიქით იწვევს უძილობას. ანუ საპირისპირო შეიძლება გამოიწვიოს ფუნქციის დაქვეითებამ ძილიანობა და ტოქსიკოზმა პირიქით უძილობა. ნამდვილად არის კავშირში ძილის დარღვევასთან. და კითხვა, რომელიც ალბათ ყველაზე ხშირად დაისმის ჩვენთანაც და თქვენს სამუშაო ოთახშიც ალბათ როდესაც ადამიანს სჭირდება ჩანაცვლება ჰორმონებით, მთელი სიცოცხლის მანძილზე უნდა დავლიოთ? გააჩნია თუ გამომწვევი მიზეზი ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევის არის აუტოიმუნური დაავადება ითვლება ქრონიკულ დაავადება და ასეთ შემთხვევაში მკურნალობა მთელი სიცოცხლის მანძილზე გრძელდება. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია კონტროლი გარკვეული პერიოდულობით. ნუ თავიდან როცა დოზის შერჩევა ხდება, ეს კონტროლი უფრო ინტენსიურად შეიძლება 6-8 კვირაში ერთხელ მოხდეს. თუ უკვე ვიცით რა დოზაზეა პაციენტი კარგად ჩანაცვლებული, ამ შემთხვევაში 6 თვეში ერთხელ მაინც თუნდაც ეს სეზონურად რომ ვნახოთ, სწორი დოზით იღებს, თუმცა შეიძლება მოხდეს გარკვეული ცვლილებები ან წონაში მოიმატოს ან მოიკლოს, ან რაღაც თანხლები დაავადება გაჩნდეს ან შეწოვა დაირღვეს ამ ჰორმონის და შეიძლება 6 თვის წინ კი ჰქონდა ამ დოზაზე კარგი პასუხი, მაგრამ შესაძლოა აღარ არის საჭირო და გახდეს დოზის ცვლილება საჭირო. თუმცა არის რიგი პათოლოგიები, რომლის დროსაც ეს ფუნქციის დაქვეითება გარდამავალია და რაღაც პერიოდულობით საჭირო გახდეს მკურნალობა და შემდგომ აღიდგინოს ჯირკვალმა ფუნქცია და ისევ განაგრძოს თავისი ნორმალური ცხოველქმედება. ძალიან დიდი მადლობა თიკა ჩვენთან სტუმრობისთვის. მაყურებელს მე შევახსენებ, დღეს თქვენ ითხოვნით ფარისებრი ჯირკვლის შესახებ საუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი თინა იორდანიშვილი. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა მოგზაურობისათვის. ვიდრე დავასრულებ, მე არ დავარღვევ უკანასკნელ დღეებში ჩამოყალიბებულ ახალ ტრადიციას, ძალიან არასასიამოვნო ტრადიციას, რომელიც გასულ კვირას, ასე ვთქვათ, დაიბადა ჩვენს გადაცემაში. მე გუშინაც ასე დავამთავრებ და დღევანდელ გადაცემასაც ასე დავამთავრებ. როდესაც ჩვენი უძველესი წინაპარი და უდიდესი ექიმი ავიცენა გვეუბნებოდა, რომ ექიმის განკარგულებაში არის მინერალი, დანა და სიტყვა. ძნელად თუ წარმოვიდგენდით, ასეთი ბასრი თუ აღმოჩნდებოდა ექიმის მიერ ნათქვამი სიტყვა და დღეს ჩვენ
ძალიან ხშირად გავიმეორებთ ალბათ იმას, რომ ჩვენ ვიცით საზღვარი ფსოუზე და როკის გვირაბთან. დიახ, ეს არის ექიმის მოქალაქეობრივი პოზიცია, რომლის გამოც ის ახლა დასჯილია და ჩვენ იმედს ვიტოვებთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვართ სოლიდარულები და ყოველდღიურად ამას ხავს ძალიან დიდი პატივისცემი და თუ ვინმეს ხელეწიფება მეც დიახ, ჩვენი პროფესიული ღირსების მაქსიმალური განცდით გამოხატავთ ამ დამოკიდებულებას, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით, ხვალ კიდევ ერთი საერთაშორისო მნიშვნელოვანი თარიღია, რომელიც ჩვენს სუნთქვას და უკეთეს სუნთქვას უკავშირდება. ნახვამდის ღერძელობას გისურვებთ.